სცენაზე საქმე კარგად წავიდა. გაგვეცანი შეიძლება. ჯგუფი დაიმონდსი ბათუმიდან. შეგისულეთ დუეტს მუსიკლიდან ოპერის აჩ. დუეტს ხუთნი. ხმებში ვშლით სიმღერებს და დამთრგუნველი იყო ქვია. გადაწყვეტილება მივიღოთ. გადაწყვეტილება კი. კი. სამი კიდე დარბაზის კი გვაქვს კიდე მეორე. დიდი მადლობა. გამარჯობა. გაგვეცანით. თეონა დახუნდარიძე 19 წლის ვანიდან. და რა შეგვისულებს ღერით? არა, ცეკვავ ჰიპ-ჰოპს. ამზადე შემდეგი გაიგონებს. გაგვეცანით შეიძლება. ნინო შავიძე, ლია შავიძე ჩემი და უკრაინულ სიმღერა უნდა ვიმღეროთ. ზახილები აკლდა რა. ი ი ამას რა აკლდა იცი? აი ღრილკა, სალა და რაღაცა ღრივი და ღრივი. მე რა თქმა უნდა გიშვიტყვი. მე ვიტყვი კი ის. შევეცდები რომ შემდეგი თქვენი გამოსვლისთვის შესაბამისად არყით და იმითი მოემზადო და გეტყვით კი. დიდი მადლობა. უი გამარჯობა. მოგესალმებით. სამასი არაგველი მოვიდა. ჩვენ წარმოვადგენთ ხრიდოლის ერთ-ერთ გუნდს, ქართულ საბრძოლო ხუთჭიც. და უსაფრთხოა ხო? მე დარწმუნებული ვარ. მონიკო. ნუ ჩხუბობ ბავშვო. აი მე მესინია. მე მაგალითად დავიძაბემ, მაგრამ ძალიან მეშინო და მართლა ერთმანეთისთვის რამე არ ეთკინა და ესენი კაცები არია და ტყიულს უნდა გაუძლო. გასაგები. ეგ არაფერია. მე ვამბობ კის. მეც ვამბობ კის. სამი კი გაქვს ესე იგი. მადლობა და გიმართლა. აი! უხ, თენკიუ.